ღმერთმა თქვენს ხელებს ჯანმრთელობა არ მოაკლოს, დედა. გემრიელად მიირთვით. ძალიან გემრიელი გამოვიდა. გმადლობ შეგერგოს. მუზაფერი სად არის? მუზაფერი ჰასანთან გაგზავნე. ყველაზე ჯიუტი გვარია, მაგრამ მუზაფერის ტკბილ მჭერმა ტყუილებას წინააღმდეგობას ვერ გაუწევენ. მუზაფერის შორეული ნათესავები არიან, მაგრამ ძალიან ჯიუტები. ესა იგი ფიქრად ლეტოს არ მიიღებენ, არა? თუ მშვიდობა უნდა მიიღონ, ამიერიდან არავის არაფერს ვთხოვთ. ჰალილ იბრაჰიმს უნდა რომ განუმეორებლები ვიყოთ, მარცხისთვის განწირული მარტოსულები. რა კარგად ლაპარაკობ, მეთაურო. მგონი ცოტა მეტი ისპანახი მოგივიდა. ცოტას კიდევ თუ შეჭამ, მთელი შავი ზღვის მართვას დააპირებ. 5000 ადამიანი მთელი ჯარი გვყავს. რა გჭირთ თუ რამ? შეგეშინდა? უკვე იმდენი რამ გავაკეთეთ, მაგრამ ძალიან ცოტა ვართ. რა მოხდა? სანდარმა თქვა რომ მოვა. ქალელებიც მოვლენ, მერე სხვებიც შემოგვიერთდებიან. 5000 ადამიანით ნაკლები იყოს, რა მოხდა? ოსმან, ფუტკრები კი არა, ადამიანები ვართ. მერე? მოვლენ, მხოლოდ იმიტომ მაინც მოვლენ, რომ ფიქრეთ შემადარონ. თუ დაგვიჯერებენ, ჩვენთან იქნებიან და თუ არა და ჩვენს წინააღმდეგ არ წავლენ. მთავარია ილმაზის მხარეს არ გადავიდნენ. მართენებთან საქმეს არ დაიჭერენ. რა მაინტერესებს ბიძია, მაგალითად არის ოჯახი, რომლის არც ერთი წევრი მსგავს საქმეში არ ერევა. ვის გულისხმობ ძმაო? ქიქას გვარს. ქიქას ოჯახი ვინ არის? არასდროს მსმენია. ჯობია ჩვენგან შორს იყვნენ. ვინ არიან? ქიქა მათი მეტსახელია, ქილერების ოჯახია. რას ამბობ, ასეთი ოჯახიც არსებობს? კი, მთელი სააგენტო აქვთ. დაეხმერთვა დასაჯოს. ამაზე ისე ლაპარაკობ, თითქოს გინდათ ჰალილ იბრაჰიმმა ახლავე საქმეს მიხედოს. რაში მჭირდება ბიძია? თუ ქილერები არიან, ვინც ფულს უხდით, ნებისმიერს მოაკვლევინებს, ვისაც მოინდომებს. დღეს თუ არა ხვალ, ქილერს ჩვენს მოსაკლავადაც დაიქირავებენ. ეს ზუსტად ილმაზის შესაფერისი ხალხია. ხომ ამბობდი, რომ ძმის მოკლა უნდოდათ? ნამდვილად გადაიბირებს. შენი ძმაც მდიდარი ადამიანია. ქიქა ამ საქმეს ხელს არ მოკიდებს, პრობლემებს არ შეიქმნის. ზეინებ, შენს ძმას შეატყობინე, ხვალ კაფეში ერთად წავალთ. კარგი, ახლა დავურეკავ. ზეინებ, ამ ოჯახების გვარები ტელეფონით არ ახსენო, კარგი? ვერც ვერავინ დავიმახსოვრეთ, ემილ. მხოლოდ ქიქა სულესაა. ყურადღებას ნომიაქცევთ. ყველა გვარი შესანიშნავა დაიმახსოვრა. ჯობდა ლიდერად ზეინები დაგენიშნა და არა ფიქრეთი. მთელი ქალაქის მართვას შეძლებდით. ცოლი ახლა ქარასუ, ანუ ლეტოს მართვას ვერ შეძლებს. ახლა მხოლოდ ჩემი ძმის მართვა შეუძლია. ისე როგორც შენ გმართავენ, არა თურან? ის ვისაც ტვინი აქვს, ჩემსავით იქნება ძმაო. თურან, ხოჩახშვილო. ოსმან, იცოდე ასე თუ გააგრძელებ, ლუკმა პურს მოგანატრებ. გაიძულებ საჭმელს მემუდარებოდე. ბედს ზუსტად ამას ვამბობს ემა. აიძულებ რომ იმათხოვროს. შეხედე ზარდასრული კაცი, როგორი თვინიერი გახდა. მართალია. შეგერგოთ. შეგერგოთ. რა ხდება შვილო? ვინ დაგირეკა ასე რომ იყიმი? არავინ დედა. არის რაღაც არის. კარგი, როცა ვინმე გაბრაზებს არ გვეუბნები, მაგრამ ის მაინც გითხარი ვინ გახალისებს. შენი ქალიშვილი დედა. შენი ქალიშვილი ზეინები. რა ხდება, რა გითხრა? თავისებურად ბედნიერია. მე და მისი ქმარი რომ შევრიგდით. ეს ცუდია ფიქრეთ. ზეინები ძალიან ვამაყობ. ჯერ კიდევ გუშინეს ხალხი ჩვენი მტერი იყო. მან კი დაითანხმა თავისი ძმის გვერდით იყვნენ. რატომ ვერ დაითანხმა მამამისის გვერდით ყოფილიყვნენ აიშე თუ ზეინები ასეთი ეფექტურია? თარიქის გამო მამა. რაც არ უნდა იყოს, ჰალილ იბრაჰიმი თქვენზეა გაბრაზებული. არა, ამასთან არაფერი კავშირშია. ჩემს ფიქრეთს მისთვის მახი არ დაუგია. ჰალილ იბრაჰიმი არ მოკლა. კარგი, სუფრასთან ამაზე ლაპარაკი არ ღირს. რატომ შვილო? სუფრასთან ყოველთვის ყველაფერზე ვსაუბრობთ. თუ ბავშვები არ არიან. ბავშვების არ ყოფნას რაც შეეხება ნადიმე. ძმა ორიზვენ. რეშიდი ალბათ დაგილაპარაკა, არა? ჩემი შვილებისგან არაფერი ისმის. თუ რამე იცი, ჩვენს გითხარი. საკინე, როგორც მითხარი რეშიც ველაპარაკე და პროკურორსაც კი შევატყობინე მათი ტელეფონის კვალს მიაგნეს თუ არა. ვუთხარი რომ ნერვიულობთ. იმედი მაქვს რამდენიმე დღეში დაგვირეკავენ.
შეგერგოთ. მოდი რეში ჩვენთან დაჯექი. მამასთებში მოუტანე შვილო. გმადლობ შვილო. არ მშია. რეშით, მე და საქმე ახლა ვსაუბრობდით. ბიჭებს რამე სიახლე არის? ჯერჯერობით ახალი არაფერია. სად ეყავი რეშით? ქალაქში გავიკითხე ვიფიქრე იქნებ ბიჭებმა თავის მეგობრებს დაურეკეს და ვთხოვე დამიკავშირდნენ თუ რამეს გაიგებენ. ნუ თუ ჩემი ბიჭები ასეთი უგულოები არიან, ოჯახს არა და მეგობრებს დაეკონტაქტებიან. ძმა ურისვან, თუ რთული არ იქნება რაღაც მინდა გთხოვო. რას ამბობ საკინე, თუ შემიძლია რამით დაგეხმარო, რა თქმა უნდა, თხოვე. მართალია რეშიდმა ჩემი ბიჭი აიძულა მისთვის პირობა მიეცა, რომ ლეილას არ ნახავს, არ დაურეკავს, არ დაუკავშირდება. და ვიცი, ჩემი ბიჭი პირობა შეასრულებს. მაგრამ რაც არ უნდა იყოს ახალგაზრდა. იქნებ ლეილას შეტყობინება გაუგზავნა, იქიდან სადაც ახლა არიან. უთხრა აქ ვარ ამ ადგილზე, იგრებ კითხო. საკინე გაგიჟდი? ნუ თუ რიზვანბეი შეუძლია ქალიშვილს მსგავსი რამე კითხოს. დაუშვათ კითხა, ლეილა რას უპასუხებს, ეტყვის რომ დაუკავშირდა. თუ შეგვიძლია ვინმესგან რამე გავიგოთ, ელებს უნდა ვკითხოთ. ზეინებს. ზეინებს ვილაპარაკე. თხოვე ლეილას კითხოს, თუ ნახავს. შემატყობინებს, როცა ლეილას შეხვდება. ძალიან კარგი, შევგატყობინებს. მისმინეთ. ამ ბიჭებმა შეცდომა დაუშვეს. აქედან, ამიტომ გავგზავნეთ. ფული აქვთ, კარგი ბიჭები არიან. წავიდნენ და ვუთხარით, რომ არ დარეკონ არც აქ და არც ლეილასთან. რა გჭირთ? სულ რაღაც 2 დღე გავიდა და რატომ ნერვიულობთ? დამნაშავე მხოლოდ ერთი იყო. როცა ორივე გაქრა რიზვანბეი უკვე ვინერვიულეთ. ნერვიულობა საჭირო არ არის შოთა. არ ღირს. ბიჭების არ ყოფნას ბოლოს და ბოლოს მიეჩვევით. მივეჩვევით. რიზვანბეი, მივეჩვევით. ბოლოს და ბოლოს ამ სამყაროში ნებისმიერი ადამიანის არ ყოფნას ეჩვევიან. დიახ. ასეა რეშით. ასეა. სადილის შემდეგ ყავადავლიოთ. მხოლოდ მე და შენ მამა. კარგი შვილო. მამინდა შენი ამბობს, რომ ფიქრიც მხარს დაუჯერ. დურსუნმა კი საწინააღმდეგო პოზიცია დაიკავა. გულახდილად გითხარი, რა ხდება? და ჩვენც ამის მიხედვით ვიმოქმედებთ. არ ვაპირებ ვინმეს მხარი დაუჭირო ნარგის. ჩემი საქმით ვარ დაკავებული და როცა ლაპარაკი ჩემს საქმეს ეხება და ვინმე გზაზე გადამეყობება, ნებისმიერ ჩამოვიშორებ და გზას გავაგრძელებ. მამინდა შენი ასე არ ამბობს, ილმას. მეც ის ვუთხარი რაც შენ, მაგრამ არა ამბობს, ისე იქნება როგორც მე ვიტყვიო. მამინდა ემოციური ქალია და არა ნარგიზივით სტაბილური. მაგალითად თუ ნარგიზს ვკითხავთ, გვიპასუხებს, იევუზი ლიდერი რატომ უნდა იყოს, სხვისი სამიზნე რატომ გახდეს, ხმასია? ეს ის საკითხია, რომელზეც ვიცინი და ის თემაა, რომელსაც საერთოდ არ ვენდობი. ვინც თამაშს ხელმძღვანელობს, ყველაფერი მასია დამოკიდებული. თუ თამაშ ძმა ილმაზი ხელმძღვანელობს, ის რომ არ ჩამოსულიყო ყველა კარტი ჰალილ იბრაჰიმის ხელში იქნებოდა. ესე იგი ჭეშმარიტი ლიდერი ძმა ილმაზია. ახლა თუ ყველაფერი უნდა დავმალოთ, ნადიმე გავახაროთ და ასიე გავაბრაზოთ? კარგი. კარგი ფიქრეთი იყოს ლიდერი.
შენი ბიძაშვილი მამის მხრიდან და მისი ბიძაშვილი დედის მხრიდან. აბა ილმაზ ჰალილ იბრაჰიმს რაც ვაპირებთ განადგურდება. ფიქრეთი საკუთარი ხელით გადმოგცემს. ძმაო, იმედი მაქვს ამჯერადაც ისი არ მოხდება როგორც წინაზე. არა, ამჯერად მსგავსი რამ არ მოხდება. სხვათა შორის ღმერთმა შენს ხელებს ჯანმრთელობა არ მოაკლოს ნარგის. უგემრიელეზე კერძე გამოქსვლია. მე არ მომიმზადებია. ბოდიში ძმაო, ვერ მოვასწარი შენთვის მეთქვა, ახლა მსგავსი მდგომარეობა არ მაქვს. სხვა კიდევ რა უნდა გეთქვა? გმადლობ. მაგრამ ღმერთია მოწმე, როცა მითხარი ილმაზი მიზანში ვერ ამომიღებ და ვერ წარმომედგინა. ნამდვილი გიჟი უნდა იყო იმისთვის, რომ პოლიციელს თავს დაესხა. შანსი რომ მქონოდა, დიდი ალბათობით ამ დანაშაულს მე დამაბრალებდა. არ ვიცით მანკაცის გონება როგორ მუშაობს. არ ვიცით როგორ მუშაობს, მაგრამ რომ მუშაობს, ნამდვილად ვიცით. მისი 6 ადამიანი მოვკალი, მაგრამ არც ერთ მათგანს ილმაზთან კავშირი არ აღმოაჩნდა. პროკურორი ამ საქმეზე რას ფიქრობს? რას უნდა ფიქრობდეს? ნარკოტიკების საქმე ილმაზის თავდასხმას დაუკავშირა, მაგრამ ჩვენი დაკავშირება ვერცად შეძლო. მაგრამ კითხვის ნიშანი დაგვისვა, ძმაო. უახლოეს მომავალში უნდა ვიჩხუბოთ. უკვე ყველას ეჭვი უჩნდება. კარგი, როგორ მე მოვახერხებთ. შენ მითხარი ფიქრეთთან რა ხდება? რაზე ილაპარაკეთ, რიзвანი წავა და ფიქრეთი ჩაუდგება საქმეს სათავეში. თუ შევძლებთ, თუ ფიქრეთი შუა გზაზე არ მიგვატოვებს, ძალიან ბევრ ნაგავს ჩამოვიშორებთ, ძმაო. მართალი ხარ. ფიქრეთი ღირსეული ადამიანია, რა თქმა უნდა, მათ შორის ყველაზე პატიოსანიც. ხვალ ფიქრეთის სამ მსხვილ გვარს უნდა შევახვედრო. ილმაზი ამის შესახებ ნამდვილად გაიგებს, ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, რაც შესაძლებელია და მისი შემდეგი ნაბიჯი გავიგოთ. საიდან გაიგე ეს ყველაფერი, რაც მითხარი? რეშიც ელაპარაკე? დიახ, ველაპარაკე. ვეცადე დამემშვიდებინა და ვუთხარი, რომ ყველაფერს გავაკეთებ, რაც აუცილებელია. და რა არის აუცილებელი? ახლა როგორც ოჯახის უფროსმა, შენი პირველი გადაწყვეტილება უნდა მიიღო. რეშიც უბრძანე, მამა შენი მოკლას. მიდი. ამას ჩემს საუბართან რა კავშირი აქვს, მამა? ან შოთას უბრძანე რეშიდი მოკლას. რეშიც ვუთხარი, შენი ბიჭები აქედან წავლენ და ჩემს ქალიშვილთან კონტაქტი არ ექნებათ. საქინე შევიბრალე და რეშიდი მხოლოდ ამიტომ არ გავანადგურე. კარგი, და იცი შენ რატომ არ გაგანადგურა, მამა? იმიტომ რომ ჯერ არ იცის კონკრეტულად ვინ გასცა მისი ბიჭების დახოცვის ბრძანება. მე ვუბრძანე ეს სრულად, გასაგებია? მე ვუბრძანე და ჩემს გადაწყვეტილებას ბოლომდე დავიცავ. მაგრამ ახლა გადაწყვეტილება შენც უნდა მიიღო, შვილო. კარგი, მამა. რას ნიშნავს კარგი, მამა? გადაწყვეტილებას მივიღებ. და როცა მივიღებ, გაიგებ. დიახ, დეიდა. ფიქრეთი წავიდა და პირდაპირ მნიშვნელობით ილმაზი პროკურორთან ჩაუშვა. ძმაო ლევენტ, შეუძლებელია ძმა ფიქრეთს მსგავსი რამ გაეკეთებინა. ფიქრეთის მსგავსი? მამაც აქ არის, შეგიძლია მას კითხო. ფიქრეთმა სწორი სვლა გააკეთა. პოლიციას თუ ვინმე მესროლად ჩვენ არ გვისვრიაო. ასეც არის, ამ საქმესთან რა კავშირი გვაქვს? რაღაც გავიგე, მაგრამ არ ვიცი, რამდენად მართალია. ამჯერად რა გაიგე ასიე? როცა განყოფილებაში იყავით, გითქვამს, რომ ფიქრეთს უჭერ მხარს. მე რატომ მეყურებ? აშკარაა, შენმა ქალიშვილმა უთხრა. ფიქა აიშეს ეტყო და აიშე კი მოვიდა და ყველაფერი დეიდას უთხრა.
სწორად გაგიგია ასი. რა თქმა უნდა, ჩემი სიძის მხარეს დავდგები ილმაზის საპირისპიროდ, ვის გამოც განყოფილებაში აღმოჩნდით. რა თქმა უნდა, საყვარელო ფიქრეთი, ჩვენი შვილიშვილების მამაა, მაშინ ცუდი რა არის ასიე? რა თქმა უნდა, მხარს დავუჯერ. არანაირი პრობლემა. ფიქრეთს მეც მხარს ვუჯერ. მოვიდეს ხელზე მაგოცოს. მითხრა ხალილ იბრაჰიმთან არანაირი კავშირი არ მაქვსო და მხარს დავუჯერ. გულში ჩავიკრავ და ვაკოცებ. უფრო მეტიც, ჩემს ქმარს წავიყვან და მსოფლიოს გარშემო სამოგზაუროდ წავალთ. ერთ რამეს გითხავთ. სოფლიოს გარშემო სამოგზაუროდ. ნედიმე ჰანიმიც თქვენთან ერთად წამოვა? ჩემი ხელით მოკლავ. არა, თავს არ დაგანებებთ. ამიტომ ვიკითხე. მამ სახლის გარეთ ერთ ადამიანსაც კი ვერ ნახავ, ვისთან ერთადაც გაისეირნებ. რას ამბობ? საქმე მოგვარდება. შენთან რა ხდება, ძმაო? ახალი როგორ ხარ? უკეთესად, ჰალილ იბრაჰიმ. უკეთესად. შევეგუე, სხვა რა გითხრა. როგორც აღმოჩნდა, ადამიანი ყველაფერს ეგუება. შენი ესემინის არყოფნას შეეგუე. მე კი ედანულის არყოფნას. მაგრამ მხოლოდ ერთი ცუდი რამ არსებობს და იცი ეს რა არის? ლოდინი. ესემინი არ დაბრუნდება, ეს იცი. ზეინები მოვა. შეძლებს თუ არა ამ ადგილის შევსებას. ვერა. მაგრამ შენს გულში სხვა ადგილს იპოვის. მაგრამ იცი რომ ესემენი არ დაბრუნდება. შენი ტკივილი ამაშია. ჩემი კი მოლოდინში. დაბრუნდება ედანური თუ არ დაბრუნდება? ბავშვებს გააჩენს თუ მართლა გაყვება თუ არა ცოლადი მუსაქმურს და თავის ბუდეს აიშენებს. ედანური ერთ-ერთი ლეტო გახდება? არ ვიცი. უბრალოდ ველოდები და რაც უფრო დიდხანს ველოდები, გული მით უფრო მიქვავდება. მხოლოდ ერთს გეტყვი, ძმაო. სხვის ადგილს ვერავინ იკავებს. დედა გარდამეცვალა, ძალიან მზრუნველი მამა მყავდა, ხომ იცი, კარგი ადამიანი იყო. ღმერთმა დაუმკვიდრო სასუფეველი. ბიძი აჰმედი ნამდვილი ანგელოზი იყო. ამინ. ასეთი იყო, მაგრამ დედის ადგილი მაინც ვერაზროს შემივსო. ესემენი ძალიან უმწიკულო და წმინდა სიყვარული იყო. მიწას ჩემი ხელით მივაბარე. ყოველღამე ამაზე ვფიქრობ. შემიყვარდა, მინდოდა. მაგრამ ზედმეტად ეგოისტურად მოვიქეცი. შეიძლება გოგოსთვის იმედი რომ არ მიმეცა, ახლა ცოცხალი ყოფილიყო. ბედნიერი იქნებოდა თუ არა, არ ვიცი, მაგრამ ცოცხალი მაინც იქნებოდა. კარგი. და ზეინები? ზეინები სხვა ადამიანია. ვამბობ რომ უშიშარი ადამიანი ვარ, მაგრამ ყოველ ჯერზე როცა ზეინებს ვხედავ, ჩემს თავს ვეუბნები. კიდევ რა გინდა? მამაცი ადამიანია. შეუძლებელია მოხიბლული არ დარჩი ამ ქალით. იმდენად მამაცია, რომ მზად არის ყველას წინააღმდეგ წავიდეს მაო. თუ მკითხავ მომავალზე რას ვფიქრობ ზეინებთან დაკავშირებით? აქ რას აკეთებთ? ჯორაობთ? დიახ, ზეინებ, გამოიცანი. იმედია რამე პირადზე არ საუბრობდით? განა შენგან დამალული რამე გვაქვს? არ ვიცი გაქვთ თუ არა და ახლა დავინტერესდი. გულახდილად გეტყვი. მე არ მაქვს, მაგრამ თუ ჰალილ იბრაჰიმს აქვს, გითხრას, ერთად მოვუსმინოთ. მართალი გითხრა, ზეინები ყველაზე ცნობის მოყვარე ადამიანია ამ სოფლიოში. მართლა? კი. ზეინებ? როგორ არ გცხვენია? რე დავინტერესდი? ხედავ, ეს კითხვაც კი ცნობის მოყვარეობით სავსეა. თუ საინტერესო არაფერი იქნება, გკითხავს, რომელი საათია, ძმაო. კარგი, მანჯი საათს არ ატარებ. მაგრამ ტელეფონით რატომ არ სარგებლობ? ნუ თუ ნორმალური არ არის, რომ ამას ვკითხულობ. ამ საკითხში მართალია, ძმაო. ზეინებ, ეს ადამიანი ყველაფერს გვიმალავს, არაფერს გვიყვება, მაგრამ ჩვენ ყველაფერს ვუყვებით. ბულბულები ვითვართ. ანალოგიურად, თემელ. კარგი, მეწავალ.
ალბათ რამე თემა გაქვთ, რაც ზეინებს აინტერესებს. ამას შეხედეთ. შენც? მეც. ედანურს ელაპარაკობდით? რა მოხდა? უფრო საკუთარ თავზე, მაგრამ რაც შეეხება ედანურს, ძალიან ნერვიულობ ზეინებ. გოგონა იქიდან უნდა გამოვიყვანოთ. მართალი ხარ, მაგრამ ვერ დავითანხმე. ამბობს, რომ ასიეს სახლში უნდა იყოს. იმისთვის, რომ ინფორმაცია მიიღოს. კარგია, რომ ამ საკითხში სემაც ჩართე. რას გულისხმობ? ედანურს ვერ დაითანხმებ, მაგრამ სემა თუ საჭირო გახდება, თმებით მოატრებს. როგორც ჩანს, სხვა გზა არ დაგვრჩა. მაშინ თუ ედანური ისევ დამირეკავს საავადმყოფოში, სემასთან ერთად წავალ. კარგი იქნებოდა. სემას უთხრა? ჯერ არა. თუ დაგიკავშირდება იტყვი, რომ ერთად უნდა წახვიდეთ. არ მინდა ჩვენებმა რამე იცოდნენ. სემას გზაში მოუყვები. კარგი. გონი ცოტა აგრილდა. მოდი აქ, მოდი. მოდი. აუცილებლად აქ უნდა ჩაიძინოს და თავის ოთახში მერეწავა. იმიტომ რომ 1000 ხაბარს მიყვები, როცა კითხვებს გისვამ და გინდა გონება ამირიო. ასეთ მომენტში ყოველთვის ძილი მინდება. კარგი მკითხე. დღეს რა თემაზე გინდა ზღაპარი? სად მსახურობდი? სამზარეულოში. არასდროს მინახავს ადამიანი, რომელიც ასე ოსტატურად იტყუება. კარგი საქციელი არ არის. არ მომიყვები? რა მოგიყვი, კარტოფილს როგორ ვთვლიდი? კარგი, ნუ მომიყვები. არ მინდა. მამა რისვანსაც არ ეტყვე, მაგ ოჯახებს რომ ხვდები. მართალი გითხრა, შენთვისაც არ უნდა მეთქვა აიშე. კარგი, ერთი და იგივე როდემდე უნდა იმეორო. არა სიხარულო, ვცდილობ გაგაფრთხილო, არ მინდა ვინმე მიცოდეს. მათ შორის არც დედამ. მერე ილმაზი დაიწყებს, მამი და იცავს, მამი და ასე აკეთებს, მამი და ისე აკეთებს, 1000 სისულელეს ამბობს. ამ ოჯახებთან კონტაქტს დავამყარებ და ამის შემდეგ გაბედოს ხმის ამოღება. გითხრა რაღაც? ძალიან მიყვარ ხარ. რაც არ უნდა გააკეთო. რაც არ უნდა გადაწყვიტო. შენ გვერდით ვიქნები. მეც ძალიან მიყვარ ხარ, ჩემო აიშე. კარგი, დროებით. კარგად, საყვარელო. ნოსულელობ შოთა. ისე ვის ადამიანი ვარ. დაჯექი მედი. მარილი მომაწოდე ძმაო, ახლავე. გემრიელი თაფლი ჩანს. დღეს ბევრი საქმე გვაქვს. ღმერთმა ჯანი მოგცეთ. მე წავედი, გემრიელად მიირთვით. მოიცადე. ენერგია საჭირო. ჩაის დავასხამ. შეგიძლია მომაწოდო?
ტკბილს და მარილიანს ერთმანეთში ვურევ და ნამდვილი საოცრება გამოდის. გენიოსი ხარ. კი, ასეთი ვარ. ოსმან გინდა? დიახ, დიდი მადლობა. შეგერგოს. დატოვე, მე მივხედავ. ოსმან. ოსმან, მეც დამისხი ძმაო. ჰალილ იბრაჰიმ. დაგისხა? არ დაგისხა ძმაო? არა, არ მინდა ძმაო. გმადლობ. ჩაი დალიეთ და გავიდეთ. ნუ დავაგვიანებთ. კარგი ძმაო. დაიკო, ნამსხვარი შეიძლება? ოსმან, ვერ გაიგე, ჩაი დალიეთო. კარგი, ცოტა შევჭამ, რა მოხდა? კარგი კი არა, სულ ერთი და იგივე ხდება, სულ 100-ია. 100-ია თურან. რა მოხდა? ედანურმა მომწერა. რას წერს? მგონი 100-ემ ყველაფერი იცის. აქედან გამოვალ ვითომ საავადმყოფოში მივდივარ. მარტო არ გამომიშვებს. ჰალილ იბრაჰიმთან ერთად საავადმყოფოს ავტოსადგომზე დამელოდოთ. შენ საქმე გაქვს? მე სემასთან ერთად წავიდე? არ შეიძლება ზეინებ, მარტო ვერ გაგიშვებთ. თუ 100 მიხვდა, არ ვიცით რა შეიძლება გააკეთოს. იქ ერთად წავალთ, ედანორს ჩავისვამთ და კაფეში წავიყვან. კარგი. მანქანაში გელოდები. ოსმანმა ყველაფერი შეჭამა, წავედით? ძმაო, თქვენ წადით, მე და ზეინები ერთ ადგილზე წავალთ და მოვალთ. რა ხდება? ყველაფერი კარგადაა, მოგვიანებით მოგიყვებით. კაფეში ხალხი გველოდება. მომისმინე, ბიძია დერვიშმა გვითხრა, არ დააგვიანოთო. კარგი ძმაო, არ დავაგვიანებ, ნუ გეშინიათ. ზეინებ შეუძლია ჯამალთან ერთად წავიდეს. ან ერთად წავიდეთ და იქედან კაფეში მივალთ. ძმაო, გააკეთეთ, რაც გითხარით, მეც მალე მოვალ. კარგი. კაფეში შევხვდებით. დროებით. თავს გაუფრთხილდით. ამ ურთიერთობის ვერაფერი გავიგე. ურთიერთობის საერთოდ რა გაგეგება ოსმან? რაღაც მეც ვიცი. ოსმანი ურთიერთობებისთვის მზად არის თურან. ბედნიერება მელის. ოსმან, ახლა ზამთრის ძილის დრო არა? შეხედე ხეებს, ფოთლები აღარ აქვს, ზამთარი მოვიდა. რა გჭირს? მე ხუმრები და არც კი იცი, რომ ხუმრობაში ცხოველები არ უნდა ახსენო? იცოდეთ დაგახჭობ თურან. ვალში არ ჩვენ დაგჭებით. ხო, რთული ხალხი ვართ. და ერთ დღესაც იქნება ოსმანისგან მიიღებ თურან. ამაზე უარესები გამომივლია თემელ. ერთი წუთით მეგობრებო. თქვენთვის მხოლოდ საუკეთესო მემეტება. ყველაფერი შესანიშნავადაა. ამბობ რომ არ გადმოვიდეთ და დაგვრცინი ოსმან. რა თქმა უნდა, ყველამ თავისი ადგილი უნდა იცოდეს. ზუსტად ოსმან, ზუსტად. მეც იგივეს ვამბობ ჯამალ. კარგად ოსმან, კარგად ჯამალ. ამ ბიჭებს ძალიან ხშირად ეჭყუბები. ნუ ერევი თურან. დავიწყების საშუალება არ უნდა მივცე. მართალი ხარ ოსმან, ყურადღებით უნდა იყვნენ. ხო, შენც მართალი ხარ. გამარჯობა. კეთილი იყოს შენი მოსვლა ფიქრეთ. გმადლობ. ბატონები მოვიდნენ? მუზაფარები მოვიდნენ, შიგნით არიან. ყავით გამომასპინძლდით, ვიფიქრეთ შიგნით, მაშინ შევალთ, როცა ჰალილ იბრაჰიმი მოვა. კარგი, დაველოდოთ. ჩაი გვაქვს? ოკან. ჩაი. ახლავე. მიერთვი ძმაო. ოსტატო იუსუფ. ამ კაფეში თავის დროს საშინელი რამ ხდებოდა. ვერც ერთს მოვესწარი, მაგრამ მქონდა შანსი საკუთარ შეცდომებს შევჯახებოდით. ყოველ შემთხვევაში საკუთარ თავს გულისხმობ. მაგრამ აი რას გეტყვით. ახლა ყველაფერი სხვაგვარად იქნება. მაგალითად, ბიძია დერვიშ. ჩემი და ჩემი ოჯახის ყველაზე დიდი შეცდომა ის არის, რომ ჩვენს ხალხს ჩამოვშორდით. არ ვიცით ვის რა პრობლემა და სათხოვარი აქვს და არ ვინტერესდებით. მაგალითად, ჩვენი წინაპრები ყოველ პარასკევს ექსპოზიციის დღეს ატარებდნენ. ნამაზის შემდეგ ერთად იკრიბებოდნენ, ერთმანეთის პრობლემებს ისმენდნენ. ვისაც მოგვარება შეეძლო აგვარებდა და ვისაც არა, უბრალოდ უზიარებდა.
მეც მინდა ჩვენი ხალხი თავის პრობლემას გვიზიარებდეს. მოვაგვარებ თუ არა ეს უკვე სხვა საქმეა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში უკვე მინდა ვიცოდე. ინფორმაცია მაინც რომ მქონდეს. იუსუფ, როგორც ჰალილ იბრაჰიმი ეძებს უბედურებას, ასევე ფიქრეთიც ეძებს პრობლემებს და იპოვი. რასაც ეძებ იპოვი, შეგიძლია ყოველ პარასკევს მოხვიდე. გმადლობ. მოვიდნენ. ჰალილ იბრაჰიმი არ არის. გამარჯობა. ჰალილ იბრაჰიმი სად არის? მალე მოვა ბიძია. მართალია ბიძია, გამოსვლას ვაპირებდით რომ ზეინებმა რაღაც უთხრა, გვითხრეს რომ მოგვიანებით მოვლენ და სადღაც გაიქცნენ. შოთა, შეგიძლია ზეინებს დაურეკო და გაიგო სად არიან. შეგიძლია? შოთა რეგავს. ალბათ ჩემო ძმამ უთხრა და აერეგა. როგორ მოვიქცე? არ უპასუხო, დარწმუნებული ვარ, კითხავენ სათხარ. ედანურს რომ წამოვიყვანთ, მერე დაურეკოთ და უთხრათ რომ უკვე მივდივართ. არ მპასუხობს. შემოდით, ყავა უკვე დალიეს და ჰალილ იბრაჰიმის მოსვლას ელოდებიან. მაშინ ჩვენ შევიდეთ. რამეს მოვიფიქრებთ, სანამ ჰალილ იბრაჰიმი მოვა. ამ ხალხს უნდა რომ ჰალილ იბრაჰიმთან ერთად გნახო. იმეც ნუ გავუცრუებთ, მუზაფერ, უთხარი რომ ჰალილ იბრაჰიმი გზაშია, ფიქრეთი უკვე მოვიდა და 10 წუთში შევალთ. კარგი. თემელ, ძადი ნახე რა ხდება, ჩაიც მიუტანეთ. ახლავე მამა. ეს კაცი აქ საიდან გაჩნდა? შეჩერდით. ბატონებო, როცა აქ ამდენი უდანაშაულო ადამიანია, ჩემი აზრით იარაღს ხელი არ უნდა მოაშოროთ. ილმაზი ვერ გაისვრის იქ, სადაც მე ვარ და ვერც სხვას აიძულებს. გასაგებია? აი ეს მესმის. ჩემი ღვიძლი ნათესავიც. რა ხდება, ვისელოდები? ჩაი მომიტანე. პირველ რიგში შენი ნათესავი კი არა, სამწუხაროდ ბიძაშვილი. მეორეც, ნამდვილად არ ხარ ის ადამიანი, ვისაც ველოდი. ნამდვილად არ ხარ. მოიცა, ადამიანი არ ვარ თუ ის ადამიანი არ ვარ, ვისაც ელოდი. რატომ მოხვედი ილმას? რა გინდა? გავიგე რომ აქ მნიშვნელოვანი შეხვედრაა, ქვეყნის მნიშვნელოვანი ოჯახები იკრიბებიან, ამიტომ მოსვლა გადავწყვიტე. მეც მოვედი. შენ აქ არავინ გელოდა ილმას. რა ხდება ბიძია? ვის ელოდები? ჰალილ იბრაჰიმს. მისი და ფიქრეთ ლეტოს ნახვა უნდათ. ფიქრეთ ლეტო აქ არის, მაგრამ ჰალილ იბრაჰიმი. ჰალილ იბრაჰიმი. ჰალილ იბრაჰიმის საქმე რთულადაა. აქ მოსვლას ვერ შეძლებს. ამიტომ ხალხს ნუ ვალოდინებთ. რას ამბობ ილმას? გეუბნები.
Halil İbrahim'im Kudariya. Öldü. Halil İbrahim Თქვენთან ერთად აღარ არის. başını ვიზიარებ. Derviş dayı. ბიძია დერვიშ. მითხარი რამდენი ადამიანი ხართ და ამასთან დაკავშირებით ჰალვას მომამზადებ. ასია ჰანიმ, ჩემს ტელეფონს ვერ პოულობ. ლეილას და თამერს არ უნახავთ, თქვენ აიღეთ? დიახ. შეგიძლიათ დამიბრუნოთ? არ შემიძლია. ჯერ შვილი გამიჩინე და ტელეფონს მერე მოგცემ. ვერ მივხვდი? რა თქმა უნდა, ვერ მივხვდი. ვერც იმას მივხვდი, როგორი ქალი ვარ. კარგად გექცეოდი, გითხარი თუ შვილიშვილს მაჩოქებდი, ფუფუნებაში იცხოვრებდი. მაგრამ სანაცვლოდ რა გააკეთე? უმადურო წახვედი და ყველაფერი ზეინებს უთხარი. ექიმი დიდემი არა? ასია ჰანიმ, გაჩუმდი. სანამ ეგ ბავშვი არ დაიბადება, ამ სახლის ღურბს ვერ გაცდები. არანაირი საავადმყოფო და ექიმები. ეს ბავშვი ჩემს ხელში დაიბადება. და როცა დაიბადება, ის ბავშვი იქნება ვისი დედაც მშობიარობას გადაყვა. ამაზე მე ვიზრუნებ. ჰალილ იბრაჰიმი მკვდარია. ნურჩენ მაიძულებ მოკლა. ნაგავი. ედანური მანქანას ვერ იცნობს. გადავალ რომ დაგვინახოს. არა, გამიშვი. ჰალილ იბრაჰიმ.
Sen çok შენ ძალიან ძლიერი კაცი ხარ. çok da თან ჭკვიანი. kafası ვინმეს რომ ეთქვა თავზე ტომარას ჩამოაცვამ და bu adamı გაიტაცებო ვეთყოდი რომ ეს შეუძლებელია მეთქი. mümkün değil. მე გავიგე რომ სუსტი წერტილიც გქონია. Sonra bir მეწყინა რომ სუსტი წერტილი გაქვს. bir zaafın olmasına da üzüldüm. ძალიან მეწყინა. Daha yeni დავიწყეთ გართობა. ილმაზ იგივე შეცდომას არ დაუშვებს, რაც მე დავუშვი. Zaaf gösterme. სისუსტე არ გამოავლინო. Bak hala ლაპარაკი რა საჭიროა? მტერი ხელში გყავს. მოკალი, bekleme. რაღაც ელოდები, Oyalan. რატომ აჭიანურებ? Eğlenmeyeceğim. მიდი. სისუსტეს არ გამოვავლენ. Şimdi ben მე გავჩუმდები. sen konuş. შენი ლაპარაკებ. Ben değil. მე მოგისმენ. Hani her, შენ ხომ ყველაფერი გაიგე? her şey. ყველაფერი იცი. Ne anlat? რაღა მოგიყვე? ვინ ხარ? ვინ ხარ? Hiç kim. არავინ. Evet. ჰო, Yine harika. კარგი დასაწყისია. Parmak izin yok. თითის ანაბეჭდები არ გაგაჩნია. Devlette bir kaydın yok. სახელმწიფო შენ შესახებ Pırıl pırıl არანაირი ჩანაწერი არ აქვს. gördüğüm en mükemmel proje. არაჩვეულებრივი მონაცემებია. Ama kimse საუკეთესო პროექტი ხარ, რაც კი მინახავს, მაგრამ seni kim gönderdi? ვინ შეგქმნა? აქ რატომ ხარ? ვინ გამოგზავნა? ჩემ შესახებ გადაჭარბებული წარმოდგენა ხომ არ გაქვს? Ben buralıyım. მე აქაური ვარ ილმას. Yetim ობოლი, ობლობაში გავიზარდე. შეყვარებული მყავდა, მაგრამ მომიკლეს. Onu da al. შურის ძიება გადავწყვიტე. İntikam. ანგარიში რამდენიმე ადამიანთან უნდა გამესწორებინა Konu birkaç kişi. და საქმე შენამდეც მოვიდა. İş sana kadar geldi. და ამიტომ ვარ აქ. მომისმინე, არ გაბედო. O köy ზღაპრების მოყოლა არ გაბედო. anlattığın masallarla yetim შემეძლო მეთქვა რომ ადგილზე მოეკალით. აქ არ მოგიყვანდი, ხომ ასია? zahmet edip seni buraya kadar getirtmezdim değil mi? Sen zaten შენ ისედაც რაღაცაში ხარ დარწმუნებული. მე რაც უნდა მოგიყვე არ დაიჯერე. kahve muhabbeti değil. კარგი ისე იყოს როგორც შენ გინდა. Tamam. მე Senin dediğin gibi olsun. მე განსაკუთრებული ადამიანი ვარ, რომელიც სახელმწიფომ გამოზარდა. İyi özel bir adamım. Görevim seni açık ჩემი დავალება შენი დისკრიმინაცია. çıkardım. ეს შევძელი. დავალება შესრულებულია. Görevim. ასე რომ შეგიძლია მომკლა. Yani მიდი, öldürebilirsin. მე ჩემი დავალება შევასრულე. Bir profesör პროფესიონალმა ყოველთვის იცის რა უნდა თქვას, თუ მძევლად ჩავარდება. biz daha sana fiske vurur. შენამდე ჯერ არ მოვსულ ვართ. Sen her şeyi შენ უკვე ყველაფერი მოყევი, არა? bak. მომისმინე. Ben hayvan ცხოველები მიყვარს. gerçekten. მართლა. Ama sahibi მაგრამ bildiğim ის ცხოველები, რომელთა პატრონებს ვიცნობ, sahibin kim? მხოლოდ ისინი მიყვარს. მითხარი, ვინ არის შენი პატრონი? მას დაველაპარაკები. Çatışacak. თუ საჭირო იქნება, შევხვდები, თუ საჭირო იქნება, ვესვრი. მიდი, ნუ მაწვალებ. Sen iyi yetişmiş bir adam. ილმას ზარდასრული მამაკაცი ხარ. Her türlü sorgu. ბევრი ვინმე დაგიკითხავს. Sorgulama. ეს საქმე კარგად იცი. Hani diyorsun. შენ თქვი რომ არ ვნებდებიო. Ne oldu? რა ხდება, ასე მალე რატომ დანებდი? Yorma beni filan diyorsun. ნუ მაწვალებო მითხარი, განა ეს შეგეფერება? Çözdün beni. ანუ შემისწავლე? Ruslar mı yetişti? რუსებმა გამოგზარდეს? Nerede? სად შევწდი? Kahvede. კაფეში. Kafana მიხვდი რომ პისტოლეტი რომელიც თავზე მოგადე цаრიელი იყო, ჯანდაბა. მეგონა ამით შეგაშინებდი. შენ ბევრი ადამიანი შეგიშინებია. ძალიან გაღიზიანებული ხარ. იცი არა? İkinci ეს შენი მეორე შეცდომაა.
რუსებს რომ არ გაეზარდე, დიდი ხნის წინ დაეცემოდი. ისინი ყველაზე უკეთ ასწავლიან ბრაზის კონტროლს. და კიდევ. კაფეში, როცა შენს რევოლუციონერობაზე ლაპარაკობდი, კარგი იქნებოდა ნამგალი და ურო არ გეხსენებინა. მართლა განსაკუთრებული ადამიანი ხარ. ზედმეტად კარგი ხარ იმისთვის, რომ არავინ იყო. ერთ რაღაცას გკითხავ და ბიჭებს დავუთმობ შენს თავს. Senin şu kanka. შენი მეგობარი, უფროსი ლეიტენანტი, ისიც არავინაა? ილმას მისი მოკვლაც ვერ შეძალი. ყველას ეტიკეტს აკრავ. რა ხდება? ის არის ადამიანი, რომელიც სხვებმა გამოზარდეს. ამიტომ ვერ მოვკალიო მე რეიტყვი. კაცი უფროსი ლეიტენანტია. როგორ გონია შენი დაქირავებული ხალხის მიერ დაგებულ მახეს თავს ვერ დააღწევდა? მეც კი გადავურჩი. შენც კი? კარგია. ცოტა დაძაბული ხარ. მეგობრები დაგეხმარებიან, რომ მოდუნდე. მე წავალ, შენს ახლობლებს მიუსამძიმრებ. კაფეში შენს მეგობრებს ვუთხარი, რომ მკვდარი ხარ. Öldüğünü söyledim. ჰალვით გავმასპინძლდი. ფიქრეთი გელოდებოდა. Da söyledim. ვუთხარით ყვილად არ ელოდო, ჰალილ იბრაჰიმი მკვდარია მეთქი. ანუ შენი ბოლო თამაში გავაფუჭე. თამაში ჯერ არ დასრულებულა ილმას. მე რომც მოვკვდე ამით არაფერი დამთავრდება. თუ ვიცოცხლებ, არც მაშინ დამთავრდება არაფერი. ძალიანაც ნუგი ხარია. მეგობარს მიხედეთ. არაფერი გამოგჩეთ. სუფთად იმუშავეთ, კამარიც კი არ დატოვოთ. კამარი არ აქვს. თქვენზე ვამბობ. თან არაფერი გქონდეთ. საკრედიტო ბარათები, გასაღები, კამრები, ტელეფონები, ყველას დაგხოცავთ რამეს თუ იპოვის. ის ხომ ავტოსადგომზე დავაკავეთ. გვერდით მისი სუსტი წერტილი იდგა. აქ არა. ფრთხილად იყავით, არ შემოგაკვდეთ. ალაპარაკდება, როგორც იტყვით.